მისალბებით, დღეს მინდა გაგიზიაროთ რამდენიმე რჩევა ინგლისურენის გამოცდასთან დაკავშირებით. Პირველი რჩევა ეთმობა მოსმენის ნაწილს და მინდა გირჩიოთ, რომ წინასწარ გაიცნოთ დავალების პირობას. Ჩანაწერის ჩართვამდე ამისათვის რა თქმა უნდა სპეციალური დრო გექნებათ გამოყოფილი. Პირველივე მოსმენისას აღნიშნეთ თქვენთვის სასურველი პასუხი, მეორე მოსმენა პასუხების გადამოწმების და შესაძლო ცვლილებების საშუალებას მოგცემთ. Სულს გაგიზიაროთ რამდენიმე სასარგებლო ბმული, რომელიც დაგეხმარებათ მოსმენის უნარის სრულყოფაში. Სასარგებლო ბმულები შეგიძლიათ იხილოთ ვიდეოს აღწერაში. Მეორე რჩევა ეთმობა კითხვის ნაწილს. Მნიშვნელოვანია, რომ ტექსტი წაიკითხოთ ყურადღებით და გაამახვილოთ ყურადღება როგორც მის ცალკეულ დეტალებზე, ასევე ფაქტობრივ ინფორმაციაზე. Წაიკითხეთ შეკითხვები და ეცადეთ მოძებნოთ მათზე პასუხი ერთ კონკრეტულ აბზაცში. მესამე რჩევა ეთმობა ლექსიკის ნაწილს. წაიკითხეთ ტექსტამდე მოცემული სიტყვები და გაიაზრეთ მათი მნიშვნელობა. Შემდეგ ტექსტი ისევ გადაიკითხეთ და შეეცადეთ გამოტოვებული ადგილები შეავსოთ სწორი სიტყვებით. Სწორი არჩევანის გაკეთებაში რა თქმა უნდა გრამატიკაც დაგეხმარებათ. Თუ მიხვდებით კონკრეტულ კონტექსტში რომელიმე ტყვეების ნაწილი გჭირდებათ, ზნა, არსებითი სახელი, ზედსართავი სახელი ან ასე შემდეგ, მაშინ სწორი სიტყვის არჩევა გაცილებით უფრო გაგიადვილდებათ. მეოთხე რჩევა ეთმობა წერას, კერძოდ წერილს. თქვენს წერილში მოითხოვეთ მხოლოდ ის ინფორმაცია, რაც მითითებულია. შეფასებისას სიტყვების რაოდენობის დათვლა არ ხდება, თუმცა გირჩევთ, რომ შეავსოთ ის ადგილი, რომელიც დავალებისთვის გაქვთ გამოყოფილი. აზრი ჩამოაყალიბეთ მკაფიოდ და ნათლად და გამოიყენეთ შესაბამისი ფრაზები და სტრუქტურები. არ მიუთითოთ თქვენი ან ფიქტიური სახელი და გვარი, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენი წერილი არ გასწორდება. მეხუთე რჩევა ეთმობა წერის ნაწილს, კერძოდ თხზულებას. დაფიქრდით და ჩამოაყალიბეთ თქვენი აზრი დასმულ საკითხთან დაკავშირებით, რაც მთავარია თქვენი აზრი უნდა გაამყაროთ სულ მცირე ერთი ან ორი მაგალითიდან ფაქტით. წერეთ არგუმენტირებულად, წერისას გამოიყენეთ თქვენთვის ნაცნობი გრამატიკული და ლექსიკური კონსტრუქციები, ნუ დაწერთ ზედმეტ ან განმეორებით ინფორმაციას, ეცადეთ კაფიოთ და ნათლად ჩამოაყალიბოთ თქვენი აზრი და ეს ყველაფერი უნდა გააკეთოთ შავ ფურცელზე. წერეთ გარკვევით და სუფთად, დაიცავით აბზაცები, წინადადებები დაიწყეთ დიდი ასოთი და გაითვალისწინეთ, რომ არტიკლები, ნაწილაკები, წინდებულები ცალკე სიტყვებად ითვლება, ეცადეთ, რომ დაიცვათ სიტყვების რაოდენობის მოთხოვნა. Gisurup zarmadegas.